ეს რაც შეეხება ქართული მეთოდიკური აზროვნების ისტორიას. ახლა კი მოდით შევეხოთ საკუთრად წერა-კითხვის სწავლების მეთოდებს. წერა-კითხვის სწავლებაში სხვადასხვა დროს გამოყენებული მეთოდები სამ ჯგუფში შეიძლება გავაერთიანოთ. ეს არის სინთეზური, ანალიზური და ანალიზურ-სინთეზური. დღეს ამ ტერმინების ნაცვლად ხშირად იყენებენ ხოლმე აღმავალი, იგივე სინთეზური, დაღმავალი, იგივე ანალიზური და აღმავალ-დაღმავალი, ანუ ანალიზურ-სინთეზური მეთოდი. ძალიან გთხოვთ ამ ტერმინებმა არ დაგაგნიოთ, იმიტომ რომ ახლა ძალიან ხშირად შეიძლება შევხვდეთ ეს ახალი ტერმინები აღმავალი, დაღმავალი და აღმავალ-დაღმავალი და ეს სხვა არაფერია თუ არა ტრადიციული ცნებები სინთეზური, ანალიზური და ანალიზურ-სინთეზური. სინთეზი ნიშნავს შერწყმას, შეერთებას. წერა-კითხვის სწავლების სინთეზური მეთოდი გულისხმობს ასოების ან მარცვლების შეერთებით სიტყვის მიღებასა და წაკითხვას. ამ მეთოდის საფუძველია ნაწილიდან მთელზე გადასვლა, ანუ აღმასვლა. ამიტომაც ქვია მას აღმავალი მეთოდი. სინთეზური მეთოდის სახეებია ასოთ შეერთების, ანუ ანბანური, მარცვალ შეერთების, ანუ სილაბური და ბგერად შეერთების, ანუ ბგერითი სინთეზური მეთოდი. ბგერითი ანალიზური მეთოდი პირველად იაკობ გოგებაშვილმა გამოიყენა თავის ქართულ ანბანსა და პირველ საკითხავ წიგნში 1865 და 1867 წლის გამოცემებში. როგორც მოგახსენეთ, სინთეზი გულისხმობს მეთქი სინთეზი გულისხმობს სიტყვის შემადგენელი ელემენტიდან, ბგერიდან ჯერ მარცვლისაკენ, ხოლო შემდეგ კი მარცვლიდან სიტყვისაკენ და სიტყვიდან წინადადებისაკენ აღმასვლას. სინთეზური მეთოდების სახეებად მიჩნეულია ასოთ შეერთების, ანუ ანბანური მეთოდი. უნდა გითხრათ, რომ ეს სინთეზური მეთოდი ყველაზე უფრო ძველი მეთოდია. იგი ამავე დროს ყველაზე რთულია და ანბანის შესწავლას იგი მეტისმეტად დიდ დროს ატომებს. ის შეიცავს სამ ძირითად საფეხურს. პირველ საფეხურზე მასწავლებელი კლასს აცნობდა ყველა ასოს ანბანის რიგის მიხედვით და აცნობდა ამ ასოთა სრულ სახელწოდებებს. ძალიან გთხოვთ ამ გარემოებას მივაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ ამოსაღებით კითხვა სწორედ აი ამაზეა დაფუძნებული. A იყო ანი, B იყო ბანი, G იყო განი, D დონი. დაუწერდა ამ ასოებს დაფაზე, აცნობდა მათ სახელწოდებას და ამეორებინებდა ორსა მოსწავლეს. ამ დროს ანბანის გრაფიკული სახის ასოს მოხაზულობის გაცნობასთან ერთად საჭირო იყო მათი სრული სახელწოდების დაზირპირებაც. მასწავლებელი წარმოთქვამდა ასოთა სახელებს არა იმ წმინდა განმხოლოებული ბგერით, როგორც ისინი სიტყვაში იკითხება და როგორც მათ დღეს ვუწოდებთ, არამედ სრული სახელწოდებით იმისათვის, რომ გაიოლებინა დამახსოვრების პროცესი მთელ ანბანს მასწავლებელი ყოფდა რამდენიმე ჯგუფად. თითოეულ ჯგუფში შედიოდა 4-5 ასო ბგერა. მოსწავლეები ცალკეულ ჯგუფებს იმახსოვრებდნენ, მაგრამ შემდეგ ძალიან უჭირდათ მათი შეერთება და მთელი ანბანის ალფაბეტური თანმიმდევრობით დაზეპირება. მაშინ ეს იყო პირველი ეტაპი, როდესაც აცნობდნენ ასოებს მათი სრული სახელწოდებებით და მათ შესაძლის ბგერებს. მეორე ეტაპზე ხდებოდა ამოსაღებით მარცვლების კითხვა. ეს იყო ყველაზე უფრო რთული და მოსაბეზრებელი პერიოდი. ცნობილია მარცვალთა ამოკითხვის ორი სახე. თითოეული თანხმოვანი დაჯგუფებულია ყველა ხმოვანთან, მაგალითად ბა, ბე, ბო, ბუ, ბი. ან თითოეული ხმოვანი დაჯგუფებულია სხვადასხვა თანხმოვანთან, მაგალითად ბა, და, გა, ვა. ამას მოსდევდა ორი ან მეტ თანხმოვანთან ხმოვნების შეერთება, მაგალითად ბრა, ბრე, ბრი, ბრო, ბრუ. მოსწავლეს უნდა ამოეღო ამ ასოთა სახელწოდებებიდან პირველი ბგერები და შემდეგ გაეერთიანებინა მარცვლებში. მაგალითად ბა იყო ბან პლუს ან და ამოსაღების წაკითხვის შემდეგ მივიღებდით მარცვალ ბას. ისევე როგორც ბრე იყო ბან პლუს რუ პლუს ენ და ამოსაღებით კითხვით მივიღებდით მარცვალ ბრეს.
ასე გრძელდებოდა ეს გულის შემაღონებელი და მომქანცველი პროცედურა, რომელსაც არანაირი მეცნიერული და მეთოდიკური ახსნა არ ჰქონდა. მოსწავლე მარცვლებს იზეპირებდა უაზროდ, მექანიკურად, ისე რომ ვერ აცნობიერებდა, რატომ იყო ბან პლუს ან მარცვალი ბა. თავად ხედავთ, რომ ეს ძალიან რთული მეთოდი გახლავთ. მესამე ეტაპზე ხდებოდა ამოსაღებით სიტყვების კითხვა, უკვე ამოსაღებით სიტყვების კითხვა ამგვარად. კაცი დაშლილი იყო ასეთნაირად. კან პლუს ან ეს იყო მარცვალი კა, ცინ პლუს ინ ეს იყო მარცვალი ცი. ამ ორი მარცვლის შეერთებით კა პლუს ცი გამოდიოდა სიტყვა კაცი. ამოსაღებზე გადადიოდა რამდენიმე ასოს გაცნობისთანავე, მაგრამ ამოსაღებში დახელოვნებას მეტად დიდი დრო სჭირდებოდა, ხშირად 1 წელიც კი და მთელი ამ დროის განმავლობაში ბავშვებს აზრი ვერ გამოჰქონდათ კითხვიდან. იმეორებდნენ დაუსრულებლად, ზეპირობდნენ კიდეც, მაგრამ რას თავადაც არ იცოდნენ. ამ დროს მიმართავდნენ უაზრო გამეორებას და იმისათვის, რომ სათვალავი არ არეოდათ, კვლავ იყენებდნენ ჩვენთვის უკვე ცნობილ კვნილებს, ჭხირებს, წერტილებს. ახლა თავად ხედავთ, რომ ეს მეთოდი არის ძალზედ რთული მეთოდი. ისმის კითხვა, რატომ ასწავლიდნენ ასე რთული მეთოდით მოსწავლეებს ქართულ წერა-კითხვას, ქართულ ამბავს? პასუხი ძალიან მარტივია, იმიტომ რომ უკეთესი მეთოდი ჯერ არ იყო მიგნებული, უკეთესი მეთოდი ჯერ არ არსებობდა. წერა იწყებოდა კითხვაში გავარჯიშების შემდეგ, ხშირად წიგნიერება კითხვის ტექნიკით მთავრდებოდა. ამის გამო იყო შემთხვევები, როდესაც კითხვაში დახელოვნებულმა პირებმა წერა არ იცოდნენ. წერას იწყებდნენ წინასწარი ვარჯიშის გარეშე. მასწავლებელი ჯერ დაასახელებდა ასოს, შემდეგ კი დაწერდა. წერა ხდებოდა ანბანური რიგით. არავითარი პედაგოგიკური საფუძველი მას არ ჰქონდა. ანის შემდეგ მოსწავლეები ხშირად წერდნენ ბანს, არადა ასო ბ, ბანი, საკმაოდ რთული მოხაზულობის ასოა. შემდეგ ისევ ადვილად საწერ ასოებს უბრუნდებოდნენ, როგორც იყო თ, ი, თ. სიტყვების წერას იწყებდნენ ყველა ასოს წერის შესწავლის შემდეგ. როგორც ვთქვით, ეს მეთოდი ძალზედ ძველია. ამ მეთოდით არის შედგენილი სულხან-საბა ორბელიანის ანბანი, რომელიც მას ჩართული აქვს თავის ლექსიკონში. ეს მეთოდი არის გამოყენებული მე-19 საუკუნის პირველი ნახევრის სხვა ანბანის სახელმძღვანელოებშიც, ტარასი მღვდელმონაზვნის, პლატონ იოსელიანის, ივანე კერესელიძის და სხვა ავტორების ანბანის სახელმძღვანელოებში. დიახ, სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ ეს მეთოდი ყოვლად დაუსაბუთებელი და გაუმართლებელი იყო. ეს მეთოდი ხალხიდან გადავიდა სკოლასა და მეცნიერებაში. სკოლას და მეცნიერებას ეს მეთოდი არ შეუქმნია. სკოლა და მეცნიერება თავის მხრივ ავითარებდა ამ მეთოდებს და გაუმჯობესებელი სახით ისევ ხალხს უბრუნებდა. ახლა რაც შეეხება მარცვალ-შეერთების მეთოდს. მარცვალ-შეერთების მეთოდი გულისხმობდა არა ცალკეული ასოების და მათი შესატყვისი ბგერების გაცნობას, არამედ მთლიანად მარცვლების გაცნობას. და იგი ამ დროს ამოსავალი ერთეული იყო არ ასო, არამედ მთლიანად მარცვალი. მასწავლებელი მოსწავლეების აზეპირებინებდა ცალკეულ მარცვლებს და ავარჯიშებდა მათ წარმოთქმაში. ამახსოვრებინებდა მათ გრაფიკულ სახეს ვიზუალურად. შემდეგ კი აკითხებდა იმ სიტყვებს, რომლებშიც ეს მარცვლები შედიოდა. კითხვის გასადვილებლად გამოიყენებოდა ეგრეთ წოდებული ფერადი მარცვლები. ეს მეთოდი ახლა თავადაც ხედავს, ასოჩიერთების მეთოდთან შედარებით უფრო მარტივია და უფრო სრულ პროგრესული. ისიც მინდა გითხრათ, რომ მართვალ-შეერთების მეთოდი ახლაც გამოიყენება ხოლმე, მასწავლებლები თვითონ ამზადებენ ამ ფერად მარცვლებს და ისე ასწავლიან მოსწავლეებს ამ ფერადი მარცვლებით კითხვას. ხსნიან ამ გარემოებას იმით და არ შეიძლება რომ არ დავეთანხმოთ, რომ ამ მეთოდის ღირსება, მართვალ-შეერთების მეთოდის ღირსება გახლავთ იქ, რომ მოსწავლეებს უადვილდებათ უკვე ბგერათა შერწყმით წარმოთქმა, ასოთა შერწყმით კითხვა. ცნობილია, რომ კითხვაში დამწყებთათვის ყველაზე უფრო რთული გახლავთ სწორედ ბგერების მიჯრით წარმოთქმა. მოსწავლე კითხულობს თ, ი, თ, ა.
მაგრამ T და I ერთად T მარცვალი რომ არის, ეს მას ხშირად გაცნობიერებული არ აქვს. უფრო მეტიც, წაიკითხავს ასოებს ცალ-ცალკე და რა სიტყვა გამოვიდა, ამას ხშირად ვერ აცნობიერებს. ეს პირველი კლასის მასწავლებლებმა შესანიშნავად იციან ეს სირთულე და სწორედ აი მარცვალ-შეერთების მეთოდიც ამ სირთულის დასაძლევად გამოიყენეს მათ. რაც შეეხება ბგერით სინთეზურ ანუ ბგერად შეერთების მეთოდს. აქ ამოსავალი გახლავთ ცალკეული ბგერა. ჯერ ბგერა წარმოითქმის, მერე კი ეცნობა მისი შესატყვისი ასო, რომლის გამოყენებით ხდება ჯერ მარცვლების, შემდეგ კი სიტყვების კითხვა. ამ მეთოდის გამოყენების ელემენტებს ხვდებით პლატონ იოსელიანთან, კერესელიძესთან, ფურცელაძესთან. შედარებით სრული სახით აქვს გამოყენებული იგი უმიკაშვილს, ხოლო გოგებაშვილს თავის ქართული ანბანის 1878 წლის გამოცემებში ეს მეთოდი უფრო სრულყოფილი სახით აქვს. აი მე შემიძლია გაგაცნოთ უმიკაშვილის მიერ შედგენილი დედაენა რა პრინციპით არის წარმოდგენილი. აქ ქართული ანბანი დაყოფილია 7 ჯგუფად. თითოეულ ჯგუფში არის 5 ასო, ბოლო ჯგუფში არის 3 ასო. მაგალითად, პირველი ჯგუფი შეიცავს A, B, G, D, E ასოებს. აქვე წარმოდგენილია სათანადო ფრაზები ჯერ მარცვლებად დაყოფილი ბადე, ედება, დედა, ადგება, ეგ, აბგა, დააგდე, ბადე, დაბა. შემდეგ ეს ასოები მოცემულია უკვე შემდეგ ეს სიტყვები მოცემულია უკვე დამარცვლის გარეშე. აი ამით ცდილობს ავტორი, რომ გადალახოს ის სირთულე, რაც წერა-კითხვის სწავლებაში დასაწყის ეტაპზე გვხვდება. ეს არის ბგერების მიჯრით წარმოთქმა. საინტერესოა ისიც, რომ ეს ავტორი, რახან პლატონ იოსელიანი, რახან პეტრე უმიკაშვილზე ჩამოვარდა საუბარი, აცნობს მოსწავლეების ხმარებიდან უკვე გამოსულ ასოებს. ესენია MRV, იოტა, VE, უმარცვლო U და FI. ნაჩვენებია მათი წარმოთქმა და იქვე ეძლევა სათანადო სავარჯიშოებს. საყურადღებოა ის ფაქტიც, რომ აქ ავტორი იყენებს კითხვა-წერის ხელს, ამ ასოებს ჯერ აცნობს კითხვით, შემდეგ კი წერაში ავარჯიშებს. თითო ასოს 20 ჯერ აწერინებს, მაგრამ ავტორი მარტო ცალკეული ასოების წერთან კმაყოფილდება და მოითხოვს წერაში გავარჯიშებასაც. სპეციალისტების აზრით, უმიკაშვილის ანბანი შეიძლება ჩაითვალოს გოგებაშვილის ქართული ანბანის წინამორბედად თავისი მეთოდით. რაც შეეხება გოგებაშვილის ქართული ანბანის 1878 წლის გამოცემას, რომელიც სწორედ აი ამ სინთეზური, კერძოდ ბგერითი სინთეზური მეთოდით შედგენილი წიგნი გახლავთ, აქ მთელი რიგი გაუმჯობესებებია შეტანილი უმიკაშვილის ანბანთან შედარებით, როგორიცაა თანხმოვანთა მართლწარმოთქმაში ვარჯიში, საანალიზოდ მოსწავლეთათვის ნაცნობი და გასაგები სიტყვების შერჩევა, საკითხავ მასალაში თანდათანობისა და მარტივიდან რთულზე გადასვლის მოთხოვნილებათა დაცვა. რაც მთავარია, გოგებაშვილმა პირველმა დაარღვია ქართული წერა-კითხვის სწავლებაში გაბატონებული ანბანური რიგი და მოგვცა ახალი რიგი, რომელშიც არის გათვალისწინებული წარმოთქმითა და მოხაზულობით უფრო მარტივი ასო ბგერებიდან უფრო რთულისაკენ გადასვლა. 1868 წლის გამოცემა, მოგახსენეთ, გოგებაშვილის ქართული ანბანისა ბგერითი სინთეზური მეთოდით არის შედგენილი. მაშინ, როდესაც ბგერითი ანალიზური მეთოდი აქვს გამოყენებული გოგებაშვილს 1865 და 1867 წლის გამოცემებში. რატომ დაუბრუნდა გოგებაშვილის სინთეზურ მეთოდს ასე გვიან? ამას იგი ასე ხსნის, რომ იგი უფრო ადვილია მასწავლებლებთათვის, მით უმეტეს, რომ ამ მასწავლებლებს არ აქვთ სათანადო პედაგოგიური განათლება. მაგრამ მთავარი მიზეზი მაინც ამ მეთოდის უპირატესობის მიცემისა გახლდათ ცნობილი უკრაინელი პედაგოგის კორფის წიგნი რუკავოდства კაბუჩინიუ, რომელიც ბგერითი სინთეზური მეთოდით არის აგებული და მასწავლებელთა მეთოდურ სახელმძღვანელოს წარმოადგენდა. ბგერითი სინთეზური მეთოდი უფრო მეტ ანგარიშს უწევს ბავშვის გონებრივ შესაძლებლობებს, ვიდრე ასოჩეერთებისა და მართვალჩეერთების მეთოდები. ამ მეთოდით ანბანის სწავლებისას
უკუგდებულია ასოთა უშინაარსო სახელწოდებების უაზრო დაზეპირება, შემოკლებულია წერა-კითხვის სწავლების დრო, ამასთანავე ამ მეთოდს ნაკლოვანი მხარეებიც აქვს. კერძოდ, ძნელდება მაინც ბგერად შერწყმა. უგულებელყოფილია აგრეთვე ძირითადი მოთხოვნა გადასვლა ნაცნობიდან უცნობისაკენ. სწავლა იწყება მოსწავლეთათვის შორეულ და უცნობი ასო ბგერიდან. არადა, როგორც თვითონ გოგებაშვილი აღნიშნავდა, ასო ცალკე აღებული არა ჰაზრს არ ხატავს. ბავშვისათვის წინადადება და სიტყვა ბევრად უფრო ადვილი გასაგებია, ვიდრე ცალკეული ასო. ეს რაც შეეხებოდა სინთეზურ მეთოდებს და ერთხელ კიდევ ვიმეორებ, რომ სინთეზურ მეთოდთა რიგში უნდა განვიხილოთ ასოჩიერთების, ანუ ანბანური მეთოდი და სულხან საბა-ორბელიანის ანბანის სწორთან პრინციპით არის შედგენილი, მარცვალჩიერთების მეთოდი, რომლისთვისაც ამოსავალია არა ცალკე ასო, არამედ მთლიანად მარცვალი და ბგერაჩიერთების მეთოდი, როდესაც ამოსავალი წერა-კითხვის სწავლებისას არის ცალკეული ბგერა და ამ ბგერიდან მივდივარ ჯერ მარცვლებისაკენ, ხოლო შემდეგ კი სიტყვებისაკენ. ეხლა რაც შეეხება ანალიზურ მეთოდებს. ანალიზურ მეთოდში, როგორც მოგახსენეთ წეღან, იგულისხმება სიტყვის დაშლა შემადგენელ ნაწილებად და აქედან უკვე მარცვლებად, ესე იგი და აქედან უკვე შესასწავლი ბგერის გამოყოფას. და ანალიზურ მეთოდთა რიცხვში უნდა განვიხილოთ მთლიან სიტყვათა მეთოდი, ანუ სიტყვათხედვის მეთოდი. და ამ მეთოდზე მე ცოტა უფრო ვრცლად შევჩერდები იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ ეს მეთოდი ძალზე პოპულარულია იმ ენებში, სადაც კითხვა და წერა ერთმანეთს არ ემთხვევა. ამ მეთოდით ისწავლება წერა-კითხვა ევროპის ძალიან ბევრ სკოლაში და ამ მეთოდის გამოყენების ცდებს ვხედავთ საქართველოშიაც, როგორც გასული საუკუნის 30-იან წლებში, ისე დღესაც.